მთავარი ოჯახი არის. რა გარემოში იზრდები, ისეთი მომავალი თაობა გვეყოლება და ეს ეხება მთელ საქართველოს. იყოს ინტელექტი, იცოდეს ბევრი რამე, ინტელექტუალურად განვითარებული იყოს, მაგრამ სულ ეუბნები ჩემ შვილს, ერთსაც და მეორესაც და მესამესაც. მთავარი განათლება საჭიროა. რაც არ უნდა განათლებული მოვიდეს ადამიანი მთავრობაში, ხო, თუ მას სამშობლო არ უყვარს, ვერაფერს ვერ გააკეთებს. რა თქმა უნდა. ეგ იმიტომ რომ ადამიანიც უნდა იყო და განათლებაც გჭირდება, შეგნებაც გჭირდება, იმიტომ რომ საჭირო სიტუაციაში ისე უნდა მოიქცე, რომ არ შეარცხვინო არც საკუთარი თავი და არც ერი. აი ზუსტად მანდა ვარ და თუ განათლება არა გაქვს, მაშინ საკითხს ვერ გადაწყვიტავ, იმიტომ რომ არ იცი და ეს შენი შინაგანი სამყაროს ბრალი არ არის, როცა განათლება არა გაქვს, ადამიანი სწორად ვერ წყვიტავს საკითხს. და მე მაგაში სავსებით გეთანხმები. ამიტომ ეს ყველაფერი ადამიანს უპირველესი განათლებაა და ეხლა თუ ადამიანი არა ხარ, რაც არ უნდა განათლება გქონდეს, რა თქმა უნდა, ეს ორი ფაქტორია, რომელიც ადამიანის ღირსებაზე არის ასახული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა კანილგენა გამომზადდა, ახლა ვიცი. ესე იგი, მეგობრებო, კათედრის გამგე ადგილზე გვყავს. ეს არის მორიგი შეკრება. ყველანი ადგილზე ვართ. ალბათ ჩვენი კათედრის გამგე ჩვეულ რიტმში ჩაატარებს დღევანდელ დღესაც. მაგრამ ერთი სამწუხარო ამბავი არის, რომ ვინც არ იცის, ჩვენ ზაზას გარდაეცვალა დეიდა. და მანდამაინც დღეს. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ის გვიხარია, რომ ერთად ვართ, მაგრამ გულსატკენია, მაგრამ უბრალოდ ცხოვრება ეგეთი არის და ჩემ ზაზას უსანძიმრებთ ყველანი და ნუ ნათელში ამყოფოს ერთი კარგი ქალბატონი, რომელიც გამოირჩევოდა თავისი სითბოთი სიყვარულითა და ჩვენამდე პატივისცემით. ასე რომ ნათელში ამყოფოს ღმერთმა. ჩემო ედიშე, შენ რა სიტყოდი ახლა დღევანდელ დღეზე? აა, კაია, მაგრამ ეს სამწუხარო ამბავი რო დართულდათ, ლაგა იქნებოდა. ნუ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ არავინ არ გვეკითხება როდის მანამდე დაიყო რას მოყვაცებია. ამინ, აი ზუსტად მაგი მამშვიდებს და უბრალოდ არა თუ მამშვიდებს, ხო, ეგ რეალობა არის. ყველა წავართ იმ ქვეყანაზე, ზოგიერთ ადამიანს გონია რომ არასდროს არ წავა ამ ქვეყანაზე და ფულს აგროვებს და ამით გონია რომ სულ ყველაფერს იყიდის, სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღირსებას, მაგრამ ეს ასე არ არის. ზოგიერთების გვარს არ დაასახელებ. ხო, ზოგიერთების გვარს, როგორც ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი იტყოდა და მაგას არ დავასახელებ ნამდვილად. ზალიკო, თქვენ რას გეტყოდით ბატონო კათედრის გამგეო? მე მიმიყვანეთ რა დანიშნულების ადგილზე, მსხვენია, ნამყოფი არ ვარ, ყველა იმას იძახის და იმას ამ სირცხვილს მაინც ჩამოვირეცხე და მე გამოვალ ლაპარაკის იშტაზე. მე რა ჩემ აა, კვამლში არა ხარ ნამყოფი? არა. არა. აა, მე მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, რომ წინაზე რო ვიყავით, ხო, მაგრად გამიტყვდა, რომ იქ რასაც ველოდებოდი, ის არ დამხვდა. აქ მიტო არ წამოვედი პირველ წამოსვლაზე, თორე ამის გარდა სხვაგან არ უნდა წახვიდეთ მეგობრებო. აი ნაღდად გეუბნებით, იმიტომ რომ ეგ არის ევროპა და იქ ჩვენ სადაც ვიყავით, იგი არის სუფთა რუსეთი, ასე სწორად ვთქვა, ედიშე რა. ხო, ეს არის კვამლი. კაი, ხო, დავაყენოთ ჩვენ და აქ მოვედით. ანუ მოსწრებაზე. რაღაცებს მეუბნებიან, რომ მოგეწონება რა აქაური. აა, შენ თქვენ თვითონ ნახავთ ახლა და დარჩა. ხო, ანუ მე სხვადასხვა ადამიანის წადით პირდაპირ მარცხნივ. შენ გეხუტურე რა. მიღმები ამ ცხოვრება. შენ გენაცვალე და შენ ხმას ვენაცვალე კიდო. 100 წელი მეყოლე სულ ასე. ნელა კიბეზე ზალიკო. ამ წუთას არაფერი, მადლობა. ესე იგი შეიძლება ძველია და ის. სალიკო, სვანებზე როცა ლაპარაკი გურამონიანს არ ეხება, ხო? აი მე გურამია პირიქით ის არის, მაგი ხო იცი რა ტიპია? უშგულთან მისი მოყოლილია, უშგულში რო ის იყო ხელის მომკიდე. არ ვიცი და რას ყვება ახლა, მაგრამ მთავარი არის თვითონ როგორ ყვება რა, მიგე? რას ყვება იცი? ბიჭო, ზალიყო ასე ხელის მომკიდე ვარ უშგულში და მოვიდა სვანი. შენ ვინ ხარ მე უთხარ? ხო მოიტანა რაღაცა ყანწი თუ რაღაცა, ნუ განსხვავებული. დოლიე. არა მე არ ვსვამო საერთოდ ეს. დოლიე ბიჭო, არა შენი ჭირები არ ვსვამო მაგის ვარიანტები. ჩოგოს ხო ჯიბეშია და ეგ ხო ქუთაისელია და ჰა ბიჭო. არა ის სვანის იცი აი მარტო უსხო არა რა სვანია რა. რომ მოყოლია განაგდო სვანი და ო მაგის ზემო სვანებზეო. ხო, გურამია ხო, ზემო სვანები უსაყვარლესი ჩემი კაი ხალხი არის ის, რომ ისინი ხო იცი რას იძახიან ამას? მაგენიო პატენტის სვანები არის. და ცხოვრებაში აი გაკვეთილივით არის ბიჭო. მოვდივართ, ვიყავით ხეჯიანის იმაში რა, სახუძეოში. აა. და ბევრი ვართ რა და ის უცხოელი მეგობარი გვახლავს. მე გურამი არის, ხო, პატენტის ბრალები. ხო, მოკლედ რა და მოვდივართ ასე და მე და ეს უცხოელი მოვდივართ წინ და შემხვდა ერთი პატარა კაცი. გომარჯობო. გაგიმარჯობ. ოი, კარგიო ქართული გცუდნიო. ამას ესა. მოკლედ სტუმრები ხართ გეტყობა, რა ტყობა უნდა, ხო ყველა ის ეგრევე დააჯახა. ჩვენთან მოდიხართ ხო? ესე იგი გული გამიჭრა, რა მიგე? მივხვდი რომ იმას უპატრონო სტუმრები ვეგონი, უპატრონო ტურისტები. ტურისტები. ეგრევე რა მიგე, ხო პატარა ის იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, კაცო? მე ისა. ამასობა ის დაგვეწია ისა ზურიკო დათუაშვილი და გამარჯობა ბატონო, ეგ ის თქვენთან არის, კი და მოდის ჩვენთან. ბატონო, ჩვენო ასეო რატიანები სტუმრები ვართო და კაცმა ხელები ბუდიში და ბუდიში, რატო თუ იცი? გინდა ამათი წაყვანა, ძალიან კაი აზრია, მაგრამ ჯერ რატიანებს კითხე რა. აუ რა. გაკვეთილი ძმაო და კაცობა, ადამიანობა, სითბო და იმ კაცს გაუმარჯოს. შენ არ გექნება მაგის ნომერი? არა. ჩათები და. ჩვენ ძმას სიცოცხლე. აა გურამჩიკ, ჩემი ძმა, შენ გენაცა. სალამ, გურია, გური. სამი დათოს იცნობ? გაგიმარჯობ, გაგიმარჯობ. დავბერგით, დავბერგით. შენ გენაცვალე მე, შენ გენაცვალე. სად არი ახლა? გერმანიაში. გურამ, ფილმი როგორ მოგეწონა, ფილმი? ფილმი როგორ მოგეწონაო, პიკასო? აუ, ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია და კებეტები პროსტო გული გამხარობს რომ მეტი წავიყავი რა, მე შევძელე უბრალოდ და იმიტომ. დღეს გვინდა კიდევ ერთი მოკლემეტრაჟიანი გადაღება. გურამ, დღესაც ვიღებთ ფილმს და რა ბედნიერება იქნება შენ რო აქ იყო ახლა. აი ნაღდად ერთი ნატვრა მაქვს, ერთი ნატვრა რომ ხო იცი, ზოგიერთი ამბობს რომ ნატვრები სრულდებაო და ახლა აი რო შეიძლებოდეს შენი აქ ყოფნა. ახლა რა ეხლა მინდოდა, იცი, ვენაცვალე თანამედროვე ტექნოლოგიას კავშირი რომ დავამყარო. ჯერა საერთოდ მე შეიძლება ადამიანი იქ და უცებ საღოლზე გაჩნდეს მთვარეზე. გური, გური. მთვარეზე, ახლა კონდიციონერი არ დაგვჭირდება, აქ ჩართული ვარ, მაგრამ მაგათ ცოტა ხაჭაპურის გამოწყობა უჭირს რა. მე ახლა ის მეშინია ერთმანეთს დამარჩოს. შენ გენაცვალე, იცოცხლე. ხო, ხილის არის, იცი ხმაურია ცოტა რა, კარგია და ვეღარ გამოვდივარ კონტაქტზე. მომისმინე, რომელ ქალაქში ხარ გერმანიაში? რა ბიტუ არ მომწონს, ევროპა ხმაურია. აგერ პამეხები არის იმაში, რა მიგე? ეს სულ გაცინა. ბიჭო, კი გაუღრა, გუნდი ექვს კაცზე რატომ იზამ რა კაცი? მე რა გითხარი,. ვაიმე. მაგარი კაცია. არის სიურპრიზი თუ კიდე. რა ნახავ, ქართველებო, მეკუმრებო. კიდევ და რო ჩამოგვესწოს, ვინც მაგარი მისი რეჟისურა. სცენარი. ჩემი სცენარი გააკეთა. შენ გენაცვალე. ეს არის პიკასოს დამსახურება ყველა. მაგარი რა ბედნიერებაა, ბიჭო, ამაზე სიხარული, ახლა ჩვენ რა უნდა გვქონდეს? ბიჭო, არაფერი არ დამნევია, ნუ ჩავიდე. აი ეფექტი გამოვიდა. მაგარი, მაგარი. რა გაგეთვალა, გაგეთვალა. ახლა პირველი რეაქცია, თქვენი რეაქცია რა იქნებოდა პირველი გადაღებების ზაზას რეაქცია გაქვთ? ედი რა არის? ზამი როგორ? ამისვენით, ამის ზედა ვაყიდე სამუდამო ახალგაზრდობის სეკრეტი. შენს და პიკასოს. რას გამო? კარგად გამოიყურები. მე გათეთრებული ვარ და თქვენ მე გასწავლე. მე იგივე ყველაზე ვარ რა. თეთრ ხმას არ ვიძახი, მე ვეძახი რეცხნის ფერს. აა ხო. უფრო ლამაზად ჟღერს. შენ არ გესწავლები, მაგრამ არა, თან მაგარი, მაგარი. ნელა, ნელა, პატრონ ნელა. სურათები თუ არ არის? სალიკო ნელა არ დაეტაკო? ბიჭო, გერმანელებმა მე ნუ თუ ეს მართალია თქო ბიჭო. გერმანელებმა სვასლანდელებს თავი მას შემდეგ რაც მე ჩავედი იქ. გამეიდირე, ხო? აბა გავგიჟდი კი ნახავ. ხო მაგარი ეფექტი კი არა, გავგიჟდი. არა და რას ვაკეთებ, იცი, კამერა მივიტანე სახელთან ახლოს გეიდი. ფონი რო არ გამოჩენდა. ფონი რო ხო, ახლა პალმებს დაინახავენ, ეს წვიანი ხალხი, რო ხედა სად გერმანია, სად პალმა, გაიგე და არ გამიჩინე მოკლედ რა. შევასრულეთ პიკასო ხუთიანზე. მაგრად შენ გენაცვალე რა, აი შენ გენაცვალე. დაიძახის რომ აქ ხომ მივხვდი სად იჯდნენ ახლა, გაიგე, საუბრები რო შევხედე, ფანჯრისკენ იყურებიან და ასე წრე დავარტყე, გაიგე. შენ გეხუტუნე? ხო, რაც იქ სამიკო და ახლა რა იყო, იცი, ველოდები, გაიგე პიკასო მანქანაში სიცხეა, ბიჭო, აუ როდის დამირეკავე, გამივიდა 9 ყოფილი მე როდის მაგარი იყავი? აგერ მდგავარ პიკასო მანქანა ხომ თქვენ გენაცვალეთ, მადლობა დიდი, კაი გვეგვეხა. კიდე მოდი. იგივე?.